როგორ ასრულებს ხელისუფლება დანაპირებს პარლამენტის ახალი შენობის მიმდებარე სამი კორპუსის ფასადების საგანგებოდ 26 მაისის სხდომისთვის შეაკეთეს. ადგილობრივები უბნის კეთილმოსაწყობად სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს დიდი ხანი ელოდებიან, თუმცა ჯერჯერობით ირაკლი აბაშიძის გამზირზე ბევრი არაფერი შეცვლა. ჩვენი ქუთაისის ბიუროს რეპორტაჟი. ადგილობრივი ხელისუფლების დაპირების მიუხედავად ქუთაისის პარლამენტის წინ მდებარე საცხოვრებელ კორპუსებთან ინფრასტრუქტურა ისევ მოუწესრიგებელია. აბაშიძის გამზირის მცხოვრებლები წლების განმავლობაში არსებულ ყოფით პრობლემებს დღემდე უშედეგოდ უჩივიან. წყალი რაფერად არ ქონდა, არც ახლა არ აგვა. დილას მოდის 12 საათზე, 12 საათზე მერ წყალი რო გინდოდეს 1 მეტრას ვერ იშოვდა. აი ეს შეცვლილი ჯერ არაფერი არაა შეცვლილი. ირიქით, გზა დაგვიგეთე შემოსასვლელ. რომელიც შემოვდიოდით და ახლა ვერ შემოვდიოდით. ამისათვის დაგავიაროთ ეგრე 9 კილომეტრი. ერთადერთი ცვლილება, რაც პარლამენტის მშენებლობას ქუთაისის ურბანში მოჰყვა ბინებზე ქირის ფასის მატებაა. ადრე იქ დაუშვათ ერთოთახიანი ან ოროთახიანი ბინა ქირავდებოდა დაუშვათ 50 ლარა თან 100 ლარამდე, ეხლა $300, $500 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ტერიტორიული ერთეულის თვითმმართველობა აბაშიძის გამზირზე კეთილმოწყობის სამუშაოების დაწყების დროს ვერ აკონკრეტებს. პასუხს გამარჯვების მუნიციპალიტეტში ქალაქის მერი იდანელიან. ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მარკროექტები კეთილმოწყობაში უნდა მოიცეს. რეაბილიტირებული ინფრასტრუქტურის იმიტაცია საგანგებოდ ორგანოს შენობასთან დღეს მხოლოდ ის სამი კორპუსი ქმნის, რომლის ფასადებიც პარლამენტის საზეიმო გახსნამდე საგანგებოდ შეაკეთეს. ამის მიუხედავად აბაშიძის გამზირის მოსახლეობის ნაწილი დეკემბრის დადგომას ჯერ კიდევ ველის, დროს რომელმაც პარლამენტის ამოქმედებასთან ერთად შესაძლოა მათი ყოფითი პრობლემებიც მოაგვაროს.